მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს გვექნება მუკბანგი, ძალიან მომენატრა მუკბანგის გადაღება, ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს გადამეღო. გამოვიძახე მეხის შაურმა, ეს არის პატარა შაურმა, სტანდარტული, ოღონდ წიწაკის გარეშე. მეტი სველი მინდოდა, მეტი მაიონეზით, ანუ, მაგრამ გადავიფიქრე და გადავწყვიტე, რომ სტანდარტული გამესინჯა. პირველად უსინჯავ მეხის შაურმას. ძალიან დიდი ხანია ვუმიზნებდი, იმიტომ რომ მაინტერესებდა როგორ იყო, რადგან რუსთავში ერთ-ერთი პოპულარული შაურმა არის და ყოველთვის მაინტერესებდა, მაგრამ რატომღაც არ მაქვს გასინჯული დღემდე. პატარა, თუმცა ფიქრობ, რომ ამ ფასისთვის საკმაო მოცულობა აქვს. სასმელი გვექნება Red Rain-ი, ჩემი საყვარელი ენერგეტიკული სასმელი. მოიმარაგეთ გემრიელობები და დავიწყოთ. კაია. ცოტა ჩახვეულია, თუმცა საკმაოდ აქვს ინგრედიენტები და ვფიქრობ, რომ კაია. ხორცი აქვს, კარგად შემწვარი. არ არის დამწვარი, დამწვრის გემო არ აქვს, რაც ბევრ საშაურმეს ახასიათებს. და ეს არის ძალიან ცუდი. ნახეთ. აქ მეტი პური აქვს, მაგრამ ლავაში უფრო სწორად, მაგრამ უხდება, გემრიელია. სხვათაშორის სველია და არ არის გამომშრალი, ასე რომ ვთქვათ. ხელსახოცები ამდენი მოყვა. 4 ცალი. ძალიან ძალიან დიდი ხანია, რაც არ მიჭამია შაურმა. ხო და ძალიან მომინდა. თან 18 საათიან კვებაზე ვარ, პლუს ვარჯიში დავიწყე ხალხო და 3 კილო მაქვს დაკლებული და ძალიან ბედნიერი ვარ. ახლა არის დღე და ამიტომ მივირთმევ, რადგან 6 საათის მერე არაფერს არ ვჭამ. აი, საერთოდ სულ რომ შიერი მოკვდე, არ ვჭამ. ვაიმე, ძალიან გემრიელია. ახლა უკვე ვიცი, საიდან უნდა გამოვიძახო ხოლმე შაურმა. ნახეთ, როგორი სავსეა. ჩემი ფრჩხილები არ შეიმჩნევა გასაკეთებელი მაქვს და ეს ნერვებმა მიმტყუნა და მოვიცალე ჩემით, რაც არ შეიძლება, არ გაიმეოროთ. ხახვიც აქვს, რაც არ მიყვარს და დამავიწყდა, რომ ხახვის გარეშე შემეკვეთა, თუმცა არ მაღიზიანებს.
ძალიან მსუყეა. ნახეთ, რამდენი ხორცი აქ, აი 6 ხორცია. და დამსუყეა, როგორც აღნიშნა უკვე. ხო და რაც 18 საათიანზე ვარ. თითქოს კუჭი დამიფატარავდა და უკვე დავნაყრდი. ერთადერთი პური უფრო გახუხული მიყვარს, აი როგორ ვთქვა, კარგად დაბრაწული და ეს ძალიან კარგად დაბრაწული არ არის. რო ხრა შუნობდეს, მაგრამ კაია მაინც. არა, ხახუს გარეშე უნდა მიმეთითებინა. ეს არის ყველაზე პატარა ზომა. ეს არის ჩემი პირველი კვება, ახლა არის 5 საათი დაახლოებით. პირველიც და ბოლოც, იმიტომ რომ დღეს მეც აღარ მივირთმევ, რადგან საკმარისზე მეტი კალორია აქვს შაურმას და თან 1 საათში უკვე 6 საათი გახდება და 6-ის მერე კიდე აღარ ჭამ, როგორც გითხარით. აქეთ ზედმეტად ბევრი ბოსტნეული აქვს ერთნაირად. კომენტარებში დამიწერეთ შემდეგი რისი მოყვანილი გადავიღო და რა დავაგემოვნო. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და არ დაგავიწყდეთ ზარისხი ლაპის გააქტიურება, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ყოველი მომდევნო ვიდეო. ახლა კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.